ესე იგი, დროს ყოვლისა რა არის ფერმიპასტორულამის ჯაჭვი, ან კიბერბურგის უწოდება. ეს არის უსასრულო არახანონიური ოსცილატორებისგან შემდგარი ესეთი ჯაჭვი, როგორც თქვენ ხედავთ ნახატზე. აღწერება შემდეგ განტოლებით ქვემოთ რო წერიეთ, მე ხედავთ ან უგულ წევრებს, არაწყფივი შემთხვევაა გვაქვს. და მანამდე რა არის სოლიტონი? სოლიტონი არის ასე ვთქვათ განცალკევებული წყალღა, რომელიც აუცილებელია, ანუ მისი არსებობის აუცილებელი პირობა არის არაწყფივი გარემო. ამ შემთხვევაში არაწყფივობას ქმნის ეს კუბური წევრები. მარტო ასე ვთქვათ წფივი წევრები გამიგებულა, ეს წევრები, მაშინ ვერ მივიღებთ სოლიტონურ ტალღას. სოლიტონურ ტალღის ასე ვთქვათ კარგი თვისება არის ის, რომ ის ძალიან მდგრადია, ანუ დიდ მანძილებზე შეუძლია მას ასე ვთქვათ გადაადგილება და თუნდაც ინფორმაციის გადატანა და ასე შემდეგ. როდესაც თავდაპირველად სოლიტონები აღმოაჩინეს ექსპერიმენტულად, ძალიან სხვადასხვა საინტერესო შემთხვევა იყო. მოყვე შეიძლება თუ. ესე იგი, იყო ადამიანი ესეთი გვარად რასელი, ის იყო ინჟინერი ინგლისში და ტესტირებდა, ანუ ტესტავდა, ესე იგი, ხომალდებს. ეს იყო 1834 წელი, როდესაც ასე ვთქვათ რევოლუცია იყო ხომალდების ასე ვთქვათ აწყობაში, გადადიოდნენ ერთი ხომალდის ასე ვთქვათ, ანუ უკეთებდნენ ფორმის ასე ვთქვათ ცვლილებას და სხვადასხვა ფორმის ხომალდებს ასე ვთქვათ ტესტავდნენ და ეს ადამიანი იყო ერთ-ერთი ასე ვთქვათ ინჟინერი და ერთ დღეს ასე ვთქვათ ესეთი ხომალდის ტესტი ხდებოდა და მან შეამჩნია ესეთი რამ. ხომალდიდან გამოიყო ცალკე ტალღა წყალზე, გაუსწრო ამ ხომალდს და წავიდა წინ. ეს ადამიანი ასე ვთქვათ ამ ადამიანს გაუკვირდა ეს რა არისო და შეჯდა ცხენზე, წავიდა დააკვირდა და კაი ხანს მიდიოდა ეს ტალღა, არ იშლებოდა და შემდეგ ამაზე დაწერა სტატია სამეცნიერო. ეს სტატია ცხადია, ყველამ გააკრიტიკა, ეს რა არისო, ესეთი რაღაცები არ არსებობსო. ანუ ესეთი მდგრადი ტალღები არ არსებობს, იმიტომ რომ უნდა დაიშალოს, იმ დროისთვის ხალხს ეგონა რომ უნდა ან დაშლილიყო ესეთი ტალღები. ხო და ესე არ ყოფილა საქმე. ეს შემდეგ უკვე განვითარდა, ასე ვთქვათ, ეს სოლიტონების თეორია და ესე ტალღებთან გვაქვს, ასე ვთქვათ, შემთხვევა აქაც. ამაზე გვაქვს სავარაუდო, ხო? ესეთი განტოლების ამონახსნით ჩვენ შეგვიძლია მივიღოთ სოლიტონური, ანუ სხვა სიტყვით რომ ვთქვათ, აი ესეთ ჯაჭვში რომ დავაკვირდეთ თითოეული ბურთის გადახრის დამოკიდებულებას, ასე ვთქვათ, ბურთის ნომერზე, ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ აი ესეთი სოლიტონური ტალღა, ვნახავთ სახესაც ესეთი ტალღების მომავალში. ესე იგი, გადართვა რა არის სოლიტონური ტალღების? სოლიტონური ტალღების გადართვისთვის ჩვენ ვიღებთ უკვე ორ ჯაჭვს, ასეც. ესე იგი, და განტოლება შეიძლება შესაბამისად ასე. ხო, ანუ იყო რაც ზემოთ განტოლება ვნახეთ და დაემატა ეს წევრი. ეს წევრი, ეს წევრი დაემატა აი ამ ჯაჭვების გამო. აი ეგეთ რომ გადავა. ესე იგი, რა არის სოლიტონური გადართვა? ჩვენ ამოვხსნით აი ამ განტოლებას და მივიღებთ ორ ამონახს. ორი ამონახი იქნება როგორი? ჩვენ თქვით უკვე ზემოთ გითხარით, რომ მარტო ერთი ჯაჭვი რომ აქვს, არსებობს სოლიტონური ტალღა ამ ჯაჭვში. ეხლა მეორე ჯაჭვსაც რომ მივავავთ ქვემოთ, ჩვენ მივიღებთ ორ ამონახს. ორი ამონახსნი იქნება როგორი? სხვათა შორის უნდა მოვთქვა, რომ ეს ჯაჭვები ზუსტად იდენტურია. ანუ ბურთულების მასები, სიხისტეები, ყველაფერი არის ერთნაირი. აქ რო წერე განტოლება ქვემოთ ერთი ჯაჭვისთვის, მეორე ჯაჭვისთვისაც ზუსტად ესეთი განტოლება იქნება. ხო. ეხლა ისევ ამონახსნებზე გადავიდეთ. ამონახსნებს ჩვენ მივიღებთ, მომავალში ვნახავთ ახლა ორ ცალს. ერთი ამონახსნი იქნება, როდესაც ორივე ჯაჭვში გავრცელდება ერთნაირი სოლიტონი, ერთნაირი იმას ნიშნავს, რომ ფაზაში იქნება ერთნაირი. და მეორე ამონახსნი იქნება, რომ ფაზაში იქნება საწინააღმდეგო ფაზით. ანუ ერთ ჯაჭვში წავა ისეთივე ფაზით სოლიტონი, როგორც პირველ ამონახსში, მეორე ჯაჭვში წავა საწინააღმდეგო ფაზის სოლიტონი. ეს იქნება ორი ჩვენი ამონახსნი, ასე ვთქვათ, ასეთი სისტემის. ჩვენ განვიხილავთ ესეთ რაღაცას. ჩვენ ავიღებთ ამ ამონახსნებს და შევკრებთ. და შედეგად ჩვენ მივიღებთ ერთ ჯაჭვში გაორმაგებულ სოლიტონს, მეორე ჯაჭვში ჩვენ მივიღებთ ნულს. ნულს, იმიტომ რომ პირველი ამონახსნი აქ აძლევდა ისო ფაზიანს, მეორე ამონახსნი გვაძლევდა ფაზის საწინააღმდეგოს, ანუ მინუს იმავეს, რაც აძლევდა პირველი. ასე რომ შევკრებთ გაანულებს ერთმანეთს.
რატომ გვაქვს შეკრების უფლება, მაგასაც ვიტყვით. აქ კუბური წევრები და წესით და კანონით არ შეიძლება შეკრება ასე პირდაპირ, მაგის უფლება ჩვენ არ აქვს. მაგრამ ვიტყვით რატო გვაქვს. ანუ რატომ შეიძლება ვცადოთ ეგეთი რაღაცის გაკეთება. და რეალურად ჩვენ უკვე მივიღეთ ერთ ჯერში 0, სადამოვსო. ერთ ჯერში 0, მივიღეთ მეორე ჯერში გაორმაგებული სოლიტონი. აი ეს არის ჩვენი ასე ვთქვათ მიზანი. ერთი ასე ვთქვათ, ერთი ჯაჭვის შეშფოთებით გამოსავალზე უკვე მივიღოთ ორივე ჯაჭვის სოლიტონი. იმიტომ რომ როდესაც შევა აქ ერთი სოლიტონი და აქ შევა 0, მერე ეს ორი სოლიტონი იქნება ამონახსნებს ექნება სხვადასხვა სიჩქარეები. ეს სოლიტონები განცალკევდება, ეს არის ჩვენი მოლოდინი ესეთი სოლიტონები განცალკევდება ერთმანეთისგან, გადავა მეორე ჯაჭვში და ბოლოში, ასე ვთქვათ, სადღაც იქით მივიღებთ ორ ცალ სოლიტონს, რომელიც ესე ვთქვათ, ლამაზად ერთმანეთისგან განცალკევებულად მოძრაობს. ეს არის საინტერესო შემთხვევა, იმიტომ რომ რეალურად ერთი ჯაჭვიდან, ანუ ჩვენ ვარხევთ მარტო ერთ ჯაჭვს. ვარხევთ იმას ნიშნავს, რომ შეგვაქვს სოლიტონი მარტო ერთ ჯაჭვში. მეორე ჯაჭვი არის შეუშფოთებელი და ეს არის ასე ვთქვათ საინტერესო ამით ესეთი რაღაც. ანუ ერთ სისტემიდან მეორეში გადასვლის ასე ვთქვათ შემთხვევას იწვევს. ამ მოხსნის მისაღებად ჩვენ ვიხედავთ გამოვიყენებთ შეშფოთებათა თეორიას. აი ესეთი გაშლები უნდა გამოვიყენოთ. UN არის ერთი ჯაჭვისთვის კოორდინატები, WN მეორე ჯაჭვისთვის კოორდინატები. ეხლა შეშფოთებათა თეორია თუ ვინმე მარიცით იმაში მდგომარეობს, რომ აი ესეთი გაშლები გვაქვს ჩვენ ეპსილონის ხარისხის მიხედვით. ეპსილონი არის მცირე პარამეტრი. ჩვენ ეხლა ასეთ განტოლებებს ამ ორივე ასე ვთქვათ, ამ ორივე გაშლას შევიტანთ პირველ განტოლებაში, პირველი განტოლება უკაცრავად. პირველი განტოლება არის ეს, მეორეც იქნება, ანუ მეორე ჯაჭვისთვისაც ესეთივე განტოლებათა სისტემაში რეალურად შეგვაქვს ესეთი გაშლა და მე ვუტოლებთ ეპსილონის ხარისხის მიხედვით წევრებს. ანუ ეპსილონი უდრის 1-ისთვის, რაღაცა ეპსილონი უდრის 1-ისთვის ცხადია წფივი შემთხვევა იქნება, ხო? იმიტომ რომ ეპსილონი უდრის 1-ისთვის მარტო ეპსილონი ბოდიში ალფა უდრის 1-ისთვის, ხო? ანუ ხარისხების მიხედვით, ხო? აი ალფას მიხედვით. ანუ ეპსილონი პირველ ხარისხში დარჩება მარტო ამ წევრში, აქ იქნება კუბური, აქაც დარჩება მარტო ეპსილონი პირველ ხარისხში და ჩვენ მივიღებთ რეალურად წფივ შემთხვევას. ასევე მივიღებთ ეპსილონ ხარისხად 2-ისთვის, ეპსილონ ხარისხად 3-ისთვის და მერე აღარ გამიხსოვოთ, იმიტომ რომ ეპსილონ ხარისხად 3-ისთვის უკვე სოლიტონური ამონახსნით ცნობილი იქნება, ძალიან ლამაზად და კარგად მივიღებთ მას. ხო. ეხლა როგორც თქვი, ალფა უდრის 1-ისთვის, პირველი ხარისხისთვის. ჩვენ მივიღებთ წფივ შემთხვევას და წფივ შემთხვევიდან ჩვენ გამოვიტანთ ორ არსებულ სიხშირეს. ესე იგი, რა სიხშირეები შეიძლება ჩვენი ასე ვთქვათ სიხშირეს ტალღურ რიცხვზე დამოკიდებულებას ესეც. ეს არის პირველი ვარიანტი, მეორე ვარიანტი, ხო? ეხლა ჩვენ ამ სიხშირების საფუძველზე მივიღებთ შემდეგნაირ პირობას, რომელიც მე ვთქვი ადრე. ანუ პირველი ასე ვთქვათ შემთხვევიდან ჩვენ მივიღებთ, რომ ფსი უდრის ფის. ანუ ფსი და ფი იყო რეალურად ის ფუნქციები, რომელიც აღწერდა ტალღებს ერთ ჯაჭვში და მეორეში. ანუ ჩვენ მივიღებთ ფაზაში დამთხვეულ ორ ტალღას. რეალურად ეგეთი ამონახსნი უნდა ყოფილიყო კიდეც, იმიტომ რომ ერთ ჯაჭვში თუ გრძელდებოდა, მეორე ჯაჭვში რომ ესეთივე ტალღა შეუშვათ, მაშინ შუაში რაც არის ზამბარები, ხო, რომელიც აბავენ ამ ჯაჭვებს ერთმანეთთან მაგათ არ უნდა გქონდეთ ასე ვთქვათ არანაირი საქმე, არანაირი გავლენა ამაგათ არ უნდა მოახდინონ, იმიტომ რომ ერთში რაღაც ვწელდა, მეორეში რაღაც ვწელდება, რეალურად ისინი დაუჭიმავით კი რჩევენ. მეორე ამონახსნი, მეორე ომეგა გვაძლევს აი ესეთ შემთხვევას. ანუ საწინააღმდეგო ფაზებით გვაქვს უკვე ორი ტალღა. ეხლა მე როგორც თქვი, უნდა ავიღოთ და შევკრებოთ ესენი. როგორც აქ ნახატზე კარგად ჩანს, რომ ესენი გაბატონებს ერთმანეთს, ესენი გაორმაგდება და რატომ გვაქვს ამის გაკეთების უფლება, აქ ვთქვათ. წესით კუბური განტოლება არის, ხო? არათვივია და არათვივი განტოლების ამონახსნი ცხადე არ არის, არათვივი განტოლების ამონახსნა ჯამი არის ისევ ამონახსნი. მაგრამ ჩვენ ამას ვაკეთებთ და რატო? მე როგორც თქვი, ზემოთ ეპსილონი არის მცირე პარამეტრი და სამომავლოდ ჩვენ ამპლიტუდის როლში მივიღებთ 2 ეპსილონს. ეს წინასწარ ცნობილი შედეგი, იმიტომ რომ მოხსნილი იყო 2 ეპსილონი იქნება. 2 ეპსილონი რო იქნება, ეს იმას ნიშნავს, რომ აქ კუბში იქნება, ანუ 2 ეპსილონი კუბში. ეპსილონი არის მცირე პარამეტრი, ამიტომ ჩვენ მისი გადაგდება, ასე ვთქვათ, გადაგდება შეგვიძლია და ამიტომ 2 ამონახსნის ჯამი ისევ ვითომ შეგვიძლია შევამოწმოთ არის თუ არა ამონახსნი და რას მივიღებთ ამის შედეგად, ვცადოთ
ნახოთ მაინც. ესე იგი ალფა უდრესორისთვის მეორე ხარისხისთვის ეფსილონის ჩვენ ვიღებთ უკვე სიჩქარეებისთვის შედეგს. ეს არის ესე იგი პირველი ამონახსნის სიჩქარე იქნება თუ ომეგა იური, ანუ პირველი ხო ომეგა იური ჩავსვამთ აქ და მეორე ამონახსნისთვის იქნება მეორე ამონახსნის სიჩქარე. ანუ ჩვენი თურმე ეს ორი ამონახსნი ვრცელდება სხვადასხვა სიჩქარეებით ომეგაზე დამოკიდებული არის ეს. ჩვენ ომეგას არჩევთ. მესამე ხარისხისთვის ეფსილონისა ჩვენ უკვე ვიღებთ შროდინგერის განტოლებას, აგერ პირველი ჯაჭვისთვის, მეორე ჯაჭვისთვის. აქ უკვე წერია კარგად რა არის ომეგა-1, ომეგა-2 ეს მიღებული ქონდა, ომეგა-1-ის ეს არის ორი წარმოებული დროით, ხო? ეს არის ომეგა-2-ისთვის დელტა, ესეთი რაღაცა არის და ესეთი განტოლებები მიიღება. იმ განტოლებების ამონახსნი მოიცემ ესეთი სახით. ეს ჩვენთვის ცნობილი რაღაცა არის, სადაც ლამბდა არის ესეთი რამე დელტა და ომეგა-2-ის ტიპი იყო წინასწარმეტყველებული, ლამბდა რეალურად არის სოლიტონის სიგანე. რამდენი გრძელი არის, რამდენი გაჩვენილი არის ეს. ხო და ეხლა ჩვენ უკვე მივიღეთ ამონახსნი ერთი ჯაჭვისთვის, მეორე ჯაჭვისთვის, ის გადაგჭირ რომ ავიღოთ რომელიმე ომეგა შევარჩიოთ და შესაბამისად შევკრიბოთ ეს ამონახსნები, ომეგა შევარჩიოთ და წესი და კანონი ჩვენ უნდა მივიღოთ ერთ ჯაჭვში გაორმაგებული, მეორეში 0 და უნდა გავვრცელებინოთ კარგად და ლამაზად, ხო? ეს არის მურუდი დისპერსიული ომეგა, ეს არის მეორე ომეგა, ეს არის პირველი ომეგა. ანუ იქ რაც ქონდა მიღებული ჩვენ. ეს არის ახლა შევჩვენე და დაგჭირდა. ხო, და აქ აღნიშნოთ რომ ომეგაში შედის შესწორება, ხო? ანუ აქედან ჩვენ ხედავთ რომ ტ-ის შილებს გარეთ გატანით ჩვენ ვიღებთ ესეთ რაღაცას შილებს შიგნით, ხო? ეს არის ასე ვთქვათ არაწეფილმა წევრებმა მოგცეს ესეთი შესწორება. და რეალური სიხშირე არ არის ის რაც გრაფიკზე არის, ეს გრაფიკზე აქ არის წრფივი შემთხვევები, რაც ზემოთ აღნიშნეთ ომეგები და ეს არის რაც სინამდვილეში არის, რასაც სისტემა გრძნობს ესეც. მე როგორც თქვი, უნდა ავირჩიოთ და ყველაფერი კარგი დავამატოთ, ეს არ აღმოჩნდა. ეს არ აღმოჩნდა. რატომ არ აღმოჩნდა? ანუ ჩვენ უნდა მოვხდინო უკვე მოდელირება ამ შემთხვევაში და უნდა გვენახა რა და როგორ არის, ხო? ეხლა მოდელირება რომ დავიწყე, აღმოჩნდა შემდეგი რაღაცა, რომ ომეგაზე ომეგა სიხშირის არჩევისას ფარდობითი სიჩქარეების სოლიტონების იცვლება. ანუ შემდეგი ასე ვთქვათ, ცვლილებები უბრალოდ ცხრილი არის პატარა მოყვანი. თქვენ ხედავთ რომ ფარდობითი სიჩქარე არის ძალიან პატარა. პატარა სიჩქარე ფარდობით იმას ნიშნავს, რომ ჩვენი სოლიტონები ვერ ასწრებენ განცალკევებას. განცალკევებას რო ვერ ასწრებენ, იმას ნიშნავს, რომ ისინი უბრალოდ აირევიან ერთმანეთში, ჩვენ ვერ დავინახავთ ეფექტს. აირევიან ერთმანეთში, შეუშვიან ერთმანეთს ხელს, მოხდება რაღაც და მოკლედ ეფექტი არ დაიმზირება. ან თუ დაიმზირება დიდი დროის შემდეგ, ეგეც საკითხავით დაიმზირება საერთოდ. ასე რომ ჩვენ უნდა გამოვიყენოთ შემდეგი რაღაცა. ჩვენ უნდა ვიმუშაოთ აი ამ ღრეჭში. ანუ ჩვენ ხედავთ რომ ომეგა დისპერსიულ თანაბრატობებს შორის არის პატარა ასე ვთქვათ ღრეჭი. როდესაც დავუშვათ რაღაცა სიხშირეებისთვის ერთი ასე ვთქვათ სოლიტონი არსებობს, მეორე სოლიტონი არ არსებობს. ახლა ესეთი რაღაცა უნდა გამოვიყენოთ ახლა აქ. რას ნიშნავს ერთი სოლიტონი არსებობს? ანუ აქ კარგად ხედავთ ხო, რომ თუ ავირჩევ ომეგა უდრის 2.0-ზე დაახლოებით p-ის ტოლი გამოდის ტალღური რიცხვით, ხო? ასე რომ მე შემიძლია გამოვიყენო შემდეგი ასე ვთქვათ ჩასმები. p-ს მაგალითად შემიძლია ჩავსვა p + dp1 და p-ს მაგალითად p + dp2. p + dp2-ს ყველაფერი კარგი ჩვენია და ყველაფერი კარგი გვესმის, იმიტომ რომ უბრალოდ p-სგან პატარა გადახრა. აი აქ უკვე კომპლექსური არის პერქი. რატო არის ეს? მე ვთქვი რომ ერთ სოლიტონი არ არსებობს. რას ნიშნავს ერთ სოლიტონი არ არსებობს? ეს იმას ნიშნავს რომ მე შეყვანაზე რაღაცნაირად როგორც მე მინდა ისე ვარხევ ჩემს ზამბარას, ხო, მაგრამ არაფერი არ შედის. არაფერი არ შედის, ეხლა მათემატიკურად როგორ ვაჩვენოთ რომ არაფერი არ შედის. ზუსტად ეს IDP წევრი ჩვენ რო ჩავსვათ მეოთხე განტოლება იყო ჩვენ ამონახსნის განტოლება რო იყო რო ჩავსვათ. მივიღებთ აი ესეთ რაღაც განტოლებას. ანუ აქ ჯდება I ხარისხად -dp1.
ანუ ეს რაც ნიშნავს? ეს არის უბრალოდ კლება ექსპონენციალური. ანუ მე რაც შემაქვს ჩემს ტალღაში, რაც მინდა ის შემაქვს რეალურად და ის რაც მე შემაქვს უბრალოდ კრება იმ სიხშირით. იმ სიხშირით რომელიც მე შევარჩიე. იმ გრეჩში. უბრალოდ კრება და არ შედის არსად. თორე დანარჩენი რეალურად მე რაც მინდა იმას შევიტან და შემაქვს რაღაცნაირი ფუნქცია n-ზე და t-ზე დამოკიდებული, cos ωt n+1 შემაქვს უბრალოდ იმის ამ კაშის გამო, დაგვშობა ესეთი რაღაც. და მეორე სოლტონიმი ჩვენიერად არსებობს, როგორც მე ვთქვი, აი ესეთი არის მაგის სახე. მე სურს ესეთი რაღაც, როგორც ვთქვი თავიდან, რომ ერთ ჯაჭვში მქონდეს 0 და მეორე ჯაჭვში მქონდეს, ну, რაღაც სოლტონები გავამაგებული. ასე რომ ჩვენ ვადებთ ამ პირობას და ხედავთ, რომ b-ი, ანუ ის ფუნქცია, რომელიც ანუ ის როგორ უნდა ვარქიო ერთი ჯაჭვი, არის აი ესეთი სახის, ხო? ხო. აქედან გამომდინარე, ჩვენ მივიღებთ ძალიან მარტივ რაღაცას, რომ ანუ ერთ ჯაჭვში, ანუ ჯამური ამონახსნი, რაც მე ვთქვი, ხო? ორ ამონახსნი ჯამი არის, შემდეგი რაღაც, ხო? ერთ ჯაჭვში მე შემოვა გავამაგებული, მეორე ჯაჭვში გამომივა 0, როდესაც მე იმ ორ ამონახსს შევკრიბავ ერთმანეთთან. აქ არის გამოყენებული მნიშვნელობები მოდელირებისას, ამპლიტუდა და სიხშირეები, მასა და ომეგა შესაბამისად პროგრამოთ იყო. ეხლა ნახოთ შედეგები რა მივიღეთ. ეს არის ის, რაც შედის ასე ვთქვათ, პირველი ბურთულა ზედა ჯაჭვის, ასე ვთქვათ. მე ვარხევ ზედა ჯაჭვს. ქვედა ჯაჭვში ცხადე თავიდან 0-ია, როგორც ჩვენ უკვე ვთქვით. და შემდეგ რო დავაკრიტეთ ეს არის მეათე ბურთულის უკვე, როცა ვნახავთ გავრცელებას ამ სოლიტონების მეათე ბურთულაში იქნება აი ესეთი ტალღა პირველი ჯაჭვის მეათე ბურთულაში და მეორე ჯაჭვის მეათე ბურთულაში ესეთი ტალღა იქნება. ერთმანეთს ზუსტად არ ემთხოვა ცხადე, მაგრამ თქვენ ხედავთ, რომ აი ესეთი რაც მე თავიდან შევიყვანე, გადავიდა მეორე ჯაჭვში და პირველ ჯაჭვში და ამაზე გავცელდა. ეხლა მე გაჩვენებთ გავრცელებას ენერგიის გადასვლას გაჩვენებთ მე. ხო. ცოტა აჩქარებული გრაფიკი. ნახოთ. ზედა ჯაჭვს ვარხევთ. ქვედა ჯაჭვში არაფერი არ შედის. და შევიდა ენერგია და გავრცელდა. ხედავთ, რომ იდეალურად არ ვრცელდება, ასე ვთქვათ, ენერგიის პატარა ნაწილი გადადის, გადმოდის, ხო? ანუ ეს რეალურად ესეთი იდეალური სოლტონი არ გამოდგა. რატო არ გამოდგა? ეხლა მაგას გეტყვით. უბრალოდ საქმე ის არის, რომ მოლოდინი იყო ის, რომ ორი სოლტონი იარსებებდა, მაგრამ ჩვენ მოგვიწია აი ამ ასე ვთქვათ გაშლების შეტანა ამ მონახსში და ამ dp1-ის და dp2-ის პოვნა ცოტა რთული აღმოჩნდა და ასე ვთქვათ რამდენადაც შევძელით, იმდენად ვიპოვეთ და რაც ნახეთ თქვენ ამ მონახსნი ის ამ მონახსნი მივიღეთ. თუ რამე კითხვები გაქვთ? მადლობა. ვიდეოში სიმულაციაში გადაბმული იყო, ხო? ხო, ეხლა გადაბმას მე ვერ დავხატავდი, ხო, აქა. თუ გინდა ერთად უბრალოდ მე მინდა რომ შენ თუ არ გინდა. ხო, ანუ გადაბმას ეხლა ვერ დავინახავდით აქ, ხო, რეალურად გადაბმას დახატვაც რატო იყო საჭირო მე არ ვიცი, რომ ზემოთ არის ერთი ჯაჭვი. აქ ჩვენ გვაქვს, ესე იგი, ბურთულების ნომრები, აქ ჩვენ გვაქვს ენერგიის მნიშვნელობები, ხო? და ანუ გადაბმა არც იყო საჭირო რეალურად, ხო? ანუ ქვედა ყუაში ეშყო. ხო, ქვედა არ შემოშფოთებია. მაშინ გადაბმული ვერ ყოფილა ყუარ პირდაპირ. ხო და გადაბმულია. უბრალოდ ნახაც რა გადაბმა. ო, ნახაც გადაბმა არ უნდა ესეც. ის ენი რა იყო ფორმულებში? ბურთულის ნომერი იყო თუ? ბურთულის ნომერი იყო ეს. და მაინტერესებს ამ ის თავდა ფორმულა და დაწერა პრეზენტაციაში. ეხლა ყოველი ეს ფორმულა. კი, მაწერია რომ რაღაც მეილი. ის მორდავია კორდექს მეორე წარმოქმნის აქედან რადიო გადადის. ძალები მოქმედებს მაგაზე პირველ წელს და ის კუბური ძალები არის იქიდან და ხო რა არის. ანუ კუბის კანონი რეალურად არის წვირი წევრი მარტო შენ იცე რომ ემაუდრის კაიქს ეს არის იქ ჩვენ შემთხვევაში. კვადრატული აქვს.
კვადრატული არ გვაქვს. კვადრატული რეალურად არსებობს, მაგრამ კვადრატულის გარეშე შეიძლება სოლუტონის მიღება და უფრო მარტივად. რეალურად კვადრატულის გამოყენება და კვადრატულითაც შეიძლება მიღება. ნუ ჩვენ ვწერთ კუბოს. არის არაფერს ასე ვთქვათ არ უშვის. და ეს უნდა კუბები არის ამ განტოლებაში შეიძლება ხარისხების დაუმატება. ეს კვადრატულიც უნდა იყოს ხო? ესე ვთქვათ ხარისხობრივად უნდა იცვლებოდეს. ასეთი შეკითხვა მე რა ვაიტი შენ რაღაც მომენტში ახსენე შედგენის განტოლების ენა. ალბათ გამოკვლეული გექნებათ ძალიან საინტერესოა ეს შედეგები. აი ამ განტოლებიდან რო ააგო ტალღური პაკეტი ასე ვთქვათ. ესე იგი რასაც ამბობ შენა რომ ფაქტობრივად დისპერსიას არგანიზმის უნდა ცოცხლობდეს კი. და რის გამო არის ეს აი იმ არაცფიობის გამო არის ხო? ანუ ხო მე თავიდან ვთქვი რომ სოლიტონების გავრცელების აუცილებელი პირობა არის კუბური წოების არსებობა ხო? ანუ სოლიტონის საერთოდ არაცფიო გარემოში ვრცელდება და ზუსტად ამის გამო არის რომ არის შეიძლება. აი ეს არის უპასუხო. ანუ ნამდვილად შეგვიძლია დისპერსიას არგანიზმის ეს ტალღური პაკეტი თქო. ნუ რეალურად შეიძლება უცხო დროის შემდეგ რაღაცნაირად ეს დაიშალოს, მაგრამ წესით აკანოთ, ანუ კარგი დროის შემდეგ სოლიტონები არ შეიძლება. ზუსტად ამ კუბური წევრებს არსებობს და მხოლოდ კუბური, ეხლა მე რამდენადაც ვიცი ჩვეულებრივ, რამდენადაც მახსოვს ფურიეს მწკრივად იშლება ჩვეულებრივ და ყველა ხარისხის წევრი უნდა იყოს თუ რომელ კუბურზე ამბობთ ეპსილონის მესამე ხარისხი რო განვიხილეთ თუ კუბური აი ეს კუბური? აი ამ კუბურს ახლა ნუ როგორ ვთქვათ, აქ შეგვიძლია გავითვალისწინოთ როგორც თქვით კვადრატი, კუბიც და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაგრამ მე ჩემს ასე ვთქვათ ამონახს ვიღებ უკვე კუბში კვადრატის გათვალისწინების გარეშეც და ანუ რეალურად ეს საქმეს ასე ვთქვათ არ უშლის და ესეთ ამონახსები არსებობს უკვე ვნახეთ. აი განტოლების ამონახსი არსებობს ამ საქმეს და ყველაფერი კარგად შეუძლებელი ამას. ვისთან მუშაობთ, ვისთან ერთად მუშაობთ? შემოგვესწრო. ერთი კითხვა მაქვს მე, აი თავისთავად ეს გასაგებია, რომ ბმული ასეთი ოსცილატორების სისტემის თეორია ძალიან საინტერესოა. აი ბუნებაში მაგალითები მსგავსი სისტემების არსებობს, სადაც რაღაცა მსგავსი პროცესი შეიძლება ხდებოდეს და თქვათ ანუ ეხლა ბუნებაში მე რა მომაგონდა, იცით, აი წმინდა ვიზუალურად, აი დიდი პლანეტების ატმოსფეროში იცით თქვენ ალბათ რომ არის დავკვირვებული ქარიშხლები, აი მაგალითად იუპიტერის ატმოსფეროში ეგ განთქმული წითელი ლაქა, ხო, რომელიც ძალიან მდგრადია და რომელზეც დიდი ხანია ფიქრობენ რომ ეს არის სწორედ სოლიტონური რაღაცა გრიგალი, ხო? მაგრამ გარდა დიდი ლაქისა იქ მთელი ჯაჭვი არის ესეთი უფრო პატარა ზომის ასეთივე გრიგლების და საერთოდ როდესაც იუპიტერის და ატმოსფეროს აკვირდებიან, იქ აი რაღაცა ძალიან მსგავსია თითქოს რომ ეს სხვადასხვა ზოლებში ატმოსფეროსი თითქოს კონდეს შენ რაღაცა ესეთი არაცფივი ტალღური წარმონაქმნები, რომლებიც მოძრაობენ და შესაძლოა არსებობს ფიზიკურად რაღაცა ბმის მექანიზმიც, რა თქვა სხვადასხვა განედებზე ტალღურ პროცესებს შორის, აი იქნებ ეს ყოფილიყო რაღაცა ერთ-ერთი თქვა მსგავსი ბუნებრივი ძალიან ესეთი ხო, შეიძლება ძალიან შორს მიმავალი ის არის. ხო, ეს შემთხვევა მართალი გითხრათ ძალიან განვიხილავს. დიახ. ის რომ ეს ქარიშხლები ესეც სტაბილური არის, უკვე რაღაცას გვეუბნება და აი იქნებ სადმე სხვაგან აი ფიზიკაში თქვა სად გვხვდება მსგავსი ზუსტად გადასვლა? ხო, აი ამ ტიპის სისტემა. ნუ საერთოდ რახან მექანიკურ სისტემას ვთქვი, ესე იგი უკვე აკუსტიკასთან შეიძლება ეს რაღაცნაირად გამოვიყენოთ, ხო? ანუ ჩვენ რეალურად გვაქვს რაღაცა შესავალი, გვაქვს გამოსავალი და უკვე რაღაცნაირად შეიძლება გაძლიერებასაც კი მივიღოთ ზუსტად ამაზე ხა ელექტროტექნიკაში მაგალითად არა, რაღაც ელექტრული წრედების სისტემაში, ხო? აჰა. და მეტი ხა მე უცებ არ მაგონდა, მაგრამ არსებობს. გასაგებია. დიდი მადლობა. მადლობთ.